Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტის ახალი რექტორი ხავს გიორგი ხუბო ადმინისტრაციასა და აკადემიურ პერსონალს განათლების მინისტრმა წარუდგინა. Შეხვედრის ფარგლებში მინისტრმა და რექტორმა დამსწრე საზოგადოებას უნივერსიტეტის განვითარების ზოგადი ხედვა და უმაღლესი განათლების საფეხურზე მიმდინარე რეფორმები გააცნეს. Მინისტრმა მადლობა გადაუხადა ბიძინა ივანიშვილს უპრეცედენტო ქველმოქმედებისთვის, რაც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის შექმნისთვის განხორციელდა. Იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორს პროფესორ გიორგი ხუბოას აკადემიური საქმიანობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი ეს არის საქართველოს ისტორიაში ყველაზე მასშტაბური საგანმანათლებლო პროექტი, რომლის იდეის ავტორიც და დამფინანსებელიც გახლავთ ბატონი ბიძინა ივანიშვილი და მისი ოჯახი, ასევე ქართული ჩვენი გეგმაა, რომ უახლოეს წლებში ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი გახდეს არამხოლოდ საქართველოს, არამედ რეგიონის ფლაგმანი, რომელიც მოახდენს ქართული განათლების ექსპორტს. ბატონი გიორგი ხუბოა ცნობილი არის საქართველოს საზოგადოებისთვის, ის გახლავთ თესევუს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყოფილი რექტორი, შემდგომში ის წლების მანძილზე მოღვაწეობდა და მუშაობდა გერმანიაში. ფონდი ქართო ტრადიციისამებრ აგრძელებს ამ უდიდესი პროექტის საქართველოს ისტორიაში, საქართველოს განათლების ისტორიაში მხარდაჭერას და დაფინანსებას. ჩემი როგორც უნივერსიტეტის რექტორის უპირველეს გამოწვევად მემაჩნია, რომ გავამართლოთ ის მოლოდინი, რაც არსებობს ამ პროექტის მიმართ ქართულ საზოგადოებაში. დენაციონალიზაცია იქნება ერთ-ერთი მთავარი ჩვენი აქცენტი განვითარების თვალსაზრისით, ვიყოთ უფრო ინტენსიურად ინტეგრირებული ევროპული განათლების სისტემაში. ასევე აუცილებლად ვეცდებით გაეზარდოს უნივერსიტეტის სოციალური მისია.